What up? It's BK. Gamarjo bakhalko gurdzande vi dabrdit momdeno video ti. Dges chven gadi gamanebi tavi kho kheda hud imatsua gamanebit rato mishlinerobs rato mishli gadagebashi khels. Ertkhel mitkharim shuo sakmarisi agar mchirdeba davigale ukam shen gamoxtomobit ra damanebi tavi. Vitom ragatsas mikontroleb da Mimebi. Intros musika. Gamarjoba khalko, როგორ ბრძანდებით დავბრუნდით მომდენო ვიდეოთი. იმედია ამ ჩემი დებილური ინტროებით არ დაიღალეთ და კიდევ ერთი მიმების ეპიზოდი მინდა შემოგთავაზოთ. დიახ, ერთი კვირა ასე მალე გავიდა და იმედია მზადხართ ცხელ-ცხელი მიმებისთვის. იმედია საინტერესო მიმები იქნება და ჩავეფელით პირდაპირ ჩავყვინთოთ მიმებში. ბოლო 10 წამში კიდე ძალიან ბევრი მიმები ვთქვი. არაუშავს, დავიწყეთ. პირველი მიმი რა თქმა უნდა წინა მიმების ეპიზოდის ინტროზე უნდა იყოს და რა ვიდეოა. 6 წლის მე ვთამაშო ფეზოში ჯაშუშობანას. აჰა, ბაზარია და არის ჩემი. გული გამისკდა. ასე აღარ ქნათ ხოლმე ძალიან გძოთ. ყური მომძრო კინაღა. აუ, შანსი არა ძმაო, იმენა ესია. ორშაბათს დილის 9 საათზე ვერ გაახელ თვალებს ისე ხარ და შაბათს დილის 7 საათზე უკვე ტელეფონზე ხარ. უკვე ტელეფონში ხარ ჩაფლული და გამოფხიზლებული ხარ. ეს რა მაფიაა? პურზე რომ მარილი დავდოთ, პურმარილი გამო. მე ღამის 3 საათზე. როცა გაკვეთილზე სლენდერას ვიდეოებს უყურებო? დიახ, ახლა თავი მიპასუხე. გეტყვით, ახლა სატენს. კარგია. მაგალეთ გიხსნიდის წილატებს ახლა და რა ვიცი რა ახლა რა ვიცი აუ ზაზა ყორელია ნაის თავისი ხმაც რო დაადო ვითომ მასწავლებელი ელაპარაკება საღო შენ მომავალი იუთუბერი ხარ უეჭველი ვიცი 7 წლის მე სპაიდერმენის ყურების შემდეგ ბაზარი არა ალბათ ეს უფრო სწორი იქნება და კომენტარი ეს უფრო სწორია ბაზარი არა Slender BM Slender BM Nice. კაი იყო. როდესაც ჰიტმენი პირველად ითამაშე. ბაზარი არა, მეგობარო, მასია. იმენა არმაგედონე დიდი გააკეთა ვიღაცამ, საღოლ ძმაო. ბრავო. იკაი, კაი. იკაი, კაი. რა, რა რატო გავდა ასე ძან? მაცა. იკაი, კაი. იკაი, კაი. ნაის, ბრავო. იმენა კაი იყო. ჩემი ძაღლი როდესაც ხორცის სუნიეცა. რა თქმა უნდა, კატამ ყავდა ზუსტად ეგეთი. ესა ტრენდული გახდა თუ რა? ეს რა ახალი ტრენდი გვაქვს? პურზე რომ ხაჭო დავდო, ხაჭაპური გამოვა? ეს უკვე არ მეგონა რომ ამას შედარებდნენ. მიმ მოფიქრება level 7 მილიარდი ძმაო. 10 წლის მე თინეიჯერი მგელის ყურების შემდეგ. სიმართლე გითხრათ არ მაქვს ნანახი. მაგრამ დაახლოებით წარმოდგენა მაქვს რა ზია. თუ გინდათ რაღაც გაიხსენოთ, თითი მიადეთ ცხვირს. მე მათემატიკის საკონტროლოზე. ვიცი ეს მიმი და მოპარულია თქვენ დაპატიმრებული ბრძანდებით მიმ პოლიციის მიერ. გაიყვანეთ აქედან. კიდე ერთი რემიქსი? კაი რა. უეჭველი გადადით ამის არხზე მართლა მაგარ ბითებს აწყობს და დიდი მომავალი გაქვს ძმაო შენ მასე განაგრძე მე ვჭამ საჭმელს ჩემი ძაღლი ნაის შედარება აუ ირაკლი შენ რა გითხარი ახლა დავინახე რა კარგად დააფოტოშოპა კაი ოჩახ ჩაგეთვალა ირაკლი და ლოგო ჩააკვეხა მანქანაზე შეხედე შენ დაამუღავ ფოტოშოპი ბიჭმა ალბათ სხვა ქალზე ფიქრობს გეი რომ მე რა დანიშნონ გეიმერი გამო ნანახი მაქვს სპაიდერ ბიემ რატომაც არა ბაზარი არა აი ეს საღოლ ეს კარგია 7 წლის მე როდესაც საშინელებათ აფილმს უყურე მაგრამ ტუალეტში მინდა და მეშინია ბაზარი არა ძმაო როდესაც ბექა ბიმენჯიში დროს ანელებს 10 სექუნდ მაი ტაიმ ჰეს კამ
ძალიან მაგარი თამაშია ბიმენჯი, თუ გნებავთ კიდევ გადავიღებთ, დამიწერთ კომენტარებში. არა, ვსიო, ეს ჩვენთანაა ტრენდი თუ ყველგან ტრენდი არის? ღონი როვეძებო, ღონის ძიება გამოვა? ვირი და თხარო შევაჯვარო, ვირთხა დაიბადება? ახალი ვაქცინა ასტრაზე ნეკა. ანუ ამ ვიღაცას ნეკა ქვია. Big meme level. ის ანგელოზი ვით გალობს. ინტროს მუსიკა. ეს ინტროს იდეა ძალიან უაზრობა მეგონა და იმედი არ მაგინებს ხო ხალხი და მოეწონა ყველას, ნუ უმეტესობას. Not bad. Now you. ხო, მეც არ გვიცით ეს მიმი. მე და ჩემი ძმა ვემალებით დედას, რადგან ჭამა არ გვინდა და ამდროს მე და ჩემი ძმა. Nice. მე რომელმაც 1-დან 5-მდე დათვლა ოპელის გადამრთველი კოლოფით ვისწავლე. 6-იანებიც არის. ორა, ორი Cyberpunk edit-ი გამიკეთეს. ეგრე ხო არ გავიკეთო თმა? კი კაც, მომიხდება. მაგრამ მე ზარებ. იდუმალი, ამოუცნობი, სწრაფი. არავინ იცის სად ცხოვრობს და არავინ იცის ვინ არის. კომისის მოსახლეობას მოულოდნელად თავსადგება სახლში, ღიად დობებს ფანჯარას პირობითად იმისთვის, რომ ალბათ გაიქცეს. აღვიძებს მძინარე ოჯახს, გამოსცემს უცნაურ ხმას და გარბის. სხვა რაკურსი 4 დღე. ადამიანი მოჩვენების ჰაკერი, რომელიც მეუბნება ჩემს დაბადების წელს. მეორე ჰაკერი, რომელიც ჩემს მდებარეობას მეუბნება. მე რომელმაც ორივე ვიცი. Hi IQ. არა, ეს მაგარი ეპიზოდი იყო. ცოტა Porsche, ცოტა Opel. იდეალური საჭმელის გასაკეთებლად. ვისაც გაინტერესებს თუ როგორ კეთდება მანქანის აჯაფ სანდალი, შეგიძლიათ ჩვენ BMG Drive-ის ეპიზოდებს გადახედოთ. Intros Musica. ტვინის მარცხენა ნახევარსფეროდან გამეთიშა. ვინ არის საქართველოს პრეზიდენტი? ბიზნეს აკაშვილი. რაგაი ბავშია ბიზნეს აკაშვილი. ცოტა კაპოტი, ცოტა გლუჟიტელი, ფრა გებრიელია. რა არის სუპის მთავარი ინგრედიენტი? კარტოფილი, აბა კამაზი რატო გიწერია? Nice. ეს მაგარი კუაიმენა. 60 პლუს მოხუცები, როდესაც ხედავენ თუ როგორ კოცნის გოგოს ბიჭი. ჯემბრალი არა, ჯენგო რა ვქნა? აუ, ეს მაგარი ნახატი. ნახერე ბიჭალიჩეს, მაო. არა, შემეძლო მართლა ზაზილო იყო. აი, გავიჭაჭეთ მაგ ვიდეოს გადაღების დროს, არ აღარ შემეძლო. ო! ეს რა არის? მიხატავებით. გოდ გული გამეზე მეთქეს რა ვიდეოებია. არა, ნაის შესვლა. ესეც ჩემ დაუვნებურად გამოვიდა, რა ვქნა? ისე კი გავს. რატო გავს? ერთი რაგადან. ხომ გითხარი, გაფრინდებიან მეთქი, შეგალსტუკიანო. ჰა, შეგალსტუკიანო. Choose your favorite. აო, ჯორნიო მანასთან ძმაო, ვერ მოვა შანსი არა ყوار, მე გადავებით. არ გააგებინოთ, ხო, არ გააგებინოთ ეს დიდა სტორ დახეული მაქვს. როგორ მგონია ჩემი თავი, როდესაც ხუდი მაცვია, როგორ არ სინამდვილეში. დაახლოებით მასე ვარ მეც. შოთა, ჩემი ძმა, გაიჭიტე შენს. შოთა მოდია. სიდაბლის ყიდვა, ოკეი. YouTuber-ები, მათი შეყვარებულები და Slendera. არ განიხილება. სარიშვილის მანქანები ნიკას BMW და Slendera-ს Opel-ი. რა თქმა უნდა, ყველას ჩაიხებს ძმაო. არ და პირიქით უნდა ყოფილიყო ტენდენდენდენ. ეგ იყო და ეგ დღეისთვის, მეგობრებო. გავედით ბოლოში, შეგახსენეთ, რომ შეგიძლიათ თქვენი მიმები დაპოსტოთ ჩვენთან Facebook გვერდზე და შესაძლოა მოხვდეს ჩვენთან ვიდეოში. ასევე შეგახსენებთ, რომ არის ჩვენი ჰუდები გაყიდვაში, თბილისში ცოტა დაცხა, მაგრამ რეგიონებში ჯერ კიდევ გრილა. ასე რომ შანსი გაქვთ შეიძინოთ 25%-იანი ფასდაკლება გვაქვს. ლინკი აღწერაშია. მადლობა, რომ ყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, გამოიწერეთ რაკითო ახალი ბრძანდებით და ლაიქით ეს ვიდეოს. კიდევ პრომეთეს ახალი შე ვიდეოს სანახავთ, მე კიდე გახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და Peace.